გამარჯობა. მე ვარ მაგდა ჯაბუა, ფინანსური და ბიზნეს კოუჩი, ასევე ფინანსური მენტორი. დღეს მინდა გაგაცნოთ თქვენ თემა და ვისაუბრო თემაზე, იმ თემა, ისეთ თემაზე, როგორიც არის თუ რატომ უნდა დაიწყოს ქალმა ბიზნესი. რატომ ჭირდება ქალს ფინანსური დამოუკიდებლობა? თუმცა მანამ სანამ ჩემი ვიდეოს დასაწყისი თქვენ გაგახიზიანებთ, გეტყვით რომ დიახ, კაცმაც უნდა დაიწყოს ბიზნესი და კაცსაც უნდა კონდეს ფინანსური დამოუკიდებლობა ან კეთილდღეობა, მაგრამ მე უკვე დიდი ხანია ვარ ფინანსური მენტორი, სადაც ძირითადად მამაკაცები უძღვებიან ბიზნეს საქმიანობას, ფინანსური და ბიზნეს მენტორი. მე მაქვს პროგრამა ფინანსური კეთილდღეობა, სადაც უმეტესი წილი მონაწილეების არის ქალბატონები და აქედან მაკეთებ იმ დასკვნას, რომ ქალბატონებს ძალიან უნდათ ფინანსური დამოუკიდებლობა და ამისთვის აკეთებენ ძალიან ბევრს, თუმცა პარალელურად ვარ ბიზნეს კოუჩი, სადაც ძირითადად ჩემი დამკვეთი 90%-ზე არის მამაკაცები და მომინდა თქვენთვის ჩამწერა ვიდეო, სადაც ვისაუბრებდი, რომ დიახ, ქალებმა უნდა მართონ ბიზნესი. მანამ სანამ დავიწყებ მართვაზე და ბიზნესის მართვაზე, მე მინდა ფულზე გესაუბროთ თქვენ და მინდა გითხრათ, რომ საკუთარი ფული ნიშნავს უსაფრთხოებას და შესაძლებლობებს. უსაფრთხოება ერთ-ერთი უპირობო მოთხოვნილებაა, რომლის გამოც ადამიანი მთელი თავისი სიცოცხლის მანძილზე რაღაც ქმედებებს ჯადის, იმიტომ რომ ეს უპირობო მოთხოვნილება დაიკმაყოფილოს. შესაძლებლობები რომ ულიმიტოა, ამაზე უკვე აღარ ვსაუბრობთ. რატომ არის ფინანსური დამოუკიდებლობა ადამიანისთვის ასე მნიშვნელოვანი? დავიწყოთ მთავრიდან და მე არ მინდა მთავარი გამორჩეს. მიუხედავად იმისა, რომ დღევანდელი ვიდეო ძირითადად ქალბატონებს ეძღვნება, მაინც მინდა ვთქვა, რომ ყველა სჭირდება ფინანსური დამოუკიდებლობა. ჯერ ფინანსური კეთილდღეობა და შემდეგ ფინანსური დამოუკიდებლობა. საკუთარი ფულის საშუალებას გაძლევთ მინიმუმ სულ მცირე საკუთარი ჭერი ქონდეთ. და მე ჩემი არსებობის, ჩემი როგორც კოუჩის არსებობის პერიოდში ძალიან ბევრ ქალთან მქონდა პირადი სესია, რომლებსაც უნდოდათ მეორე ნახევართან სეპარირება და მხოლოდ იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მათ არ აქვთ საკუთარი ჭერი, ისინი იტანენ იმას, რასაც იტანენ. ვისთვის რა არის სატანა ბუნებრივი, არ ვსაუბრობ, ვიღაცა იცისთვის ეს შეიძლება იყოს ფიზიკური შეურაცხყოფა და ვიღაცისთვის უბრალოდ ემოციური, ასე ვთქვათ, შეურაცხყოფაც, ხო? ან ნებისმიერი ქმედება. ძალიან განსხვავებულია, მეგობრებო, ყველა ადამიანს დამოუკიდებელი ერთმანეთისგან განსხვავებული кейსი აქვს და ძალიან მომრავლდა ქალბატონები, რომლებსაც უნდათ თავიანთი შვილები აღზარდონ ჯანსაღ გარემოში, მაგრამ მარტივად უბრალოდ ვერ ახერხებენ ისინი იმის გამო, რომ ისინი არ არიან ფინანსურად დამოუკიდებლები. მაგრამ იმისთვის, რომ ჩემმა ვიდეომ განწყობა არ გაგიფუჭოთ, გეტყვით იმათ, რომ იმას, რომ არსებობენ ჯანსაღი ფსიქიკის მამაკაცები, ქმრები, მაგრამ მათ მაინც ჭირდებათ გვერდით ძლიერი ქალბატონები, მათ შორის ფინანსურად. უფრო მეტსაც გეტყვით, წარმატებული მამაკაცის გვერდით ყოველთვის წარმატებული ქალი დგას. მე მინდა გითხრათ, რომ მინიმუმ ჩემი ვიდეო ეცხნება იმას, რომ შეძლოთ საკუთარი სურვილები დაიკმაყოფილოთ დამოუკიდებლად, რომელიც ყველა მამაკაც აბსოლუტურად სიამოვნებს, და მაქსიმუმის რომ გქონდეთ უსაფრთხოება და უსხლავი შესაძლებლობები. მე ქმარს შევეხე რატომღაც და არ ვფიქრობ, რომ ეს მთლად სწორი არგუმენტია. მინდა გაიხსენოთ თქვენი თინეიჯერობა. ჩემი თინეიჯერობა და ყველა ადამიანის ცხოვრების, ყველა ადამიანს შეუძლია თავისი თინეიჯერობის პერიოდს გადაულოს თვალი. და მიხვდებით, როგორ მუშაობს ფული, თავისუფლება, უსაფრთხოება და შესაძლებლობები, თუნდაც თინეიჯერობის ასაკში, ხო? თინეიჯერი ხართ, თინეიჯერი, თქვენ უკვე ჩამოყალიბებული გაქვთ თქვენი გემოვნება და თქვენი მოსაზრებები, მაგრამ ჯერ არ არსებობს თქვენთვის შემოსავლის წყარო. თუ გაგიმართლად და მშობლები გყავს ისეთი, რომლებიც, ასე ვთქვათ, თქვენს სურვილებს ასე ვთქვათ, თქვენს სურვილებს ცემენ პატივს,
და ესეც მოდით შევთანხმდეთ მანამ სცენებენ პატივს სანამ თქვენი სურვილები მათთვის მისაღებია. თუმცა არსებობენ შეხვლები, რომლებიც თავიდანვე მოჭრილად ბავშვებს ეუბნებიან, რომ სანა ამ სახლში ცხოვრობ, დაიცავი ჩვენი წესები. აქ ბუნებრივია, როგორც ქმრის სეგმენტს, ასევე შობლის სეგმენტსაც არ განვიხილავთ, ან შეფასებისგან თავს ვიკავებ, ან კარგი, ან ცუდი, არავითარ შემთხვევაში, უბრალოდ მოცემულობაა ხშირად ასეთი. და ბავშვიც ძალიან ხშირად, თუნდაც თავის გადაწყვეტილებას, დაწყებული როგორი ფერის ანსაცმელი უნდა იცვეს, ან როგორი სტილის, დამთავრებული თავისი, ასე ვთქვათ, პროფესიის არჩევით, გადადის აბსოლუტურად მშობლის ინტერესების ასარჩევად, ხო? მარტივად ძალიან. რა ხდება შემდეგ, როდესაც იზრდება თინეიჯერი? ის უკვე მიჩვეულია იმას, რომ სხვამ შეიძლება მარტივად გადაუწყვეტოს თავისი საქმე, თავისი ცხოვრება, თავისი ცხოვრების გზა, მიზნები და ასე შემდეგ. დაწყებული იმით, რა შეიძლება ჯამოს და დამთავრებული იმით, ვინ შეიძლება დადგეს ის, ხო? და რატომ? იმიტომ, რომ ფინანსურად არ არის დამოუკიდებელი. და მოდით ვთქვათ, რომ არც ერთი თინეიჯერი არ არის ფინანსურად დამოუკიდებელი, ხო? მაგრამ ყველაზე ცუდი რაც არის ის, რომ ეჩვევა ადამიანი მდგომარეობას, როდესაც სხვა, იმიტომ რომ უპირატესია და უპირატესია იმიტომ რომ გარდა სხვა რაღაცეებისა უპირატესია იმიტომ რომ თვითონ არის სპონსორი, წვეთს მის ბედიღბას. კარგით. ეს ერთია რა იყო თინეიჯერობაში, მაგრამ როდესაც საქმე ეხება ზრდასრულს, რატომ ხდება, როდესაც უკვე აღარ ხარ მოზარდი, უკვე აღარ ხარ ბავშვი, აღარ ხარ თინეიჯერი, მაგრამ იმის გამო, რომ მატერიალურად არ ხარ თავისუფალი ნებისმიერი, შენი მოქმედება არის ის გადასაწყვეტი. აქვე ვიტყვი იმასაც, რომ მე არ მინდა ვიყო რადიკალური და არსებობენ მეორე ნახევრები, რომლებიც მიუხედავად იმის, რომ აბსოლუტურ თავისუფლებას აძლევენ თავის მეორე ნახევარს, მიუხედავად იმის, რომ თვითონ არიან შემომტანები, აბსოლუტურ თავისუფლებას აძლევენ თავის მეორე ნახევარს და ჩემი პატივისცემა მათ. მაგრამ დღევანდელი ვიდეო ეხება თემას, თუ რატომ უნდა დაიწყოს ქალმა ბიზნესი, თუ რატომ უნდა იყოს ქალი ფინანსურად დამოუკიდებელი. მე მინდა გითხრათ, რომ ქალისთვის ფული, საკუთარი ფული, დამოუკიდებლად შენახული, დამოუკიდებლად გამომუშავებული ფული არის ჩალა იმ ადგილზე, სადაც ის შესაძლოა დაეცეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვებია და მინდა გაიაზროთ თქვენ. მინდა გაიაზროთ თქვენ, თქვენი ცხოვრების ყველას ინდივიდუალური кейსი გექნებათ თქვენ, ყველას თქვენი, ასე ვთქვათ, პასუხები გექნებათ ჩემს ვიდეოზე და მინდა ძალიან, რომ ჩემი ვიდეოს მოსმენის შემდეგ თქვენ ინდივიდუალურად გააკეთოთ დასკვნა, თუ რატომ გინდათ, რომ მართოთ ბიზნესი, ან რატომ გინდათ, რომ იყოთ ფინანსურად დამოუკიდებლები. ძალიან ბევრი წლის წინ იყო ასეთი, ასე ვთქვათ, სტიგმა, რომ ქალს კაც უნდა ემუშავა აუცილებლად, კაცი უნდა ყოფილიყო ოჯახის ოჯახში შემომტანი და ქალს უნდა მიეხედა ოჯახისთვის. მე მინდა გითხრათ, მეგობრებო, რომ ამ რწმუნებულებამ მოჭამა უკვე თავისი დრო, გაიცვითა უკვე და დღევანდელი უმრავლესობა სამსახურში უმაღლეს პოზიციაზე მდგარმა ქალბატონებმა ეს დაამტკიცეს. იმიტომ რომ არ მოვდივართ ჩვენ ამ ცხოვრებაში მხოლოდ ერთი უნარებით. არამც და არამც არ გვაქვს ჩვენ შეზღუდული უნარები, რას ნიშნავს ეს, მხოლოდ სამზარეულოსთვის, ან მხოლოდ სამსახურისთვის, ან მხოლოდ ბიზნესისთვის და მაშინ პირადი ცხოვრება არ, ან კარიერა, ან პირადი ცხოვრება. არა, მეგობრებო. ერთი მთლიანობა ვართ, როგორც ქალბატონები, ასე მამაკაცები და ჩვენ ვალდებულები ვართ შვიდ სეგმენტში, შვიდ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან სეგმენტში თანაბრად ვიყოთ წარმატებულები. ერთში რადიკალური ჩავარდნა იწვევს დანარჩენი 6-ის ჩათრევას ორმოში.
გარდა ამისა, მე მინდა გითხრათ ისეთი თემა, როგორიც არის გამჭრიახობა. Როგორც უკვე გითხარით, მე ვატარებ ბიზნეს coachings და ვატარებ ბიზნეს სესიებს, სადაც ძალიან ხშირად ჩემ კლიენტებთან მხოლოდ იმიტომ ვერ, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, კლიენტისთვის ბევრჯერ მიფიქრია კლიენტთან ურთიერთობაში, რომ აკლია ქალური დიპლომატია. Თქვენ იცით ძალიან კარგად, რომ მამაკაცის ენერგეტიკა არის როგორც კლდე, მსგავსი, ხისტი, ძლიერი და ეს ძალიან კარგია ბიზნესში, თუმცა თუ შენი ბიზნესი ფართოვდება, თუ შენი ბიზნესი არის ორიენტირებული იმისთვის, რომ გაიზარდოს, შემოიერთოს სხვა ბიზნესები, შემოიერთოს სხვა გეოგრაფიული ტერიტორიები და ასე შემდეგ, მაშინ აუცილებელია მხოლოდ სიხისტის ნაცვლად ჰქონდეთ დიპლომატია და ვისვის და ეს ქალს ძალიან კარგად გამოდის. ასევე მინდა გითხრათ ისიც, რომ ბიზნესის კეთება აუცილებლად მოითხოვს თმენას. და თმენის ვალდებულება ოდითგან ქალებს აქვთ დასწავლილი და შემდეგ უკვე ეს მოდის რაღაცნაირად გენეტიკურად, ხო? ყველა ის ნიუანსი, რაც არის საჭირო ბიზნესისთვის, აქვს ქალს. და მე გულწრფელად გეუბნებით რაღაცნაირად ის მომენტი, რომ ფინანსურ კეთილდღეობაში 90% მოდის ქალბატონი, ნიშნავს ჩემთვის იმას, რომ ქალებს უნდათ ჰქონდეთ უფრო მეტი ფული. და რატომაც არა, ხო? არ შეიძლება ელემენტარულ რაღაცეებზე ქმარი შეაწუხო, იმიტომ რომ უბრალოდ არის მომენტი, როცა გეუხერხულება რაღაცეების თქმა. ამ დროს რა ხდება? შენს შინაგან სურვილებს ზე უკვე უარს ამბობ. შენ შინაგან სურვილებზე ამბობ უარს და უკვე რაღაცნაირად შენი სული იწყებს. და რატომ? მაშინ როდესაც შეგიძლია შენ მსგავსად მამაკაცის, ან შესაძლოა უფრო კარგად აკეთო შენი საქმე, სადაც შენ მიაღწევ ფინანსურ კეთილდღეობას და შემდეგ უკვე ფინანსურ დამოუკიდებლობას. ძალიან ბევრი ისტორია მომისმენია, როდესაც იქმნება წყვილები, სადაც მამაკაცი ამბობს, რომ ისე რა, მე მატერიალურად შენ უზრუნველყოფ და შენ მიმიხედე ოჯახს, თუმცა ყველას აშოროს, ყველასგან შორს იყოს კამათი, მაგრამ ხდება ხო ცხოვრებაში ასე, დამეთანხმებით ცოლ ქმრის ჩხუბი ბრიყვს მართალი ეგონაო, მაგრამ ხდება ეს ჩხუბები, ხო? სადაც შეიძლება მოისმინო სიტყვები, რომ შენ იცი რა, მთელი ცხოვრება არაფერი აკეთე, მე გარჩენდი. და ამ დროს ქალმა მთელი ცხოვრება აკეთა ისეთი საქმე, სადაც კაცის ბიზნესისგან განსხვავებით, კაცის სხვა სოციუმში გასული სამსახურისგან განსხვავებით, სადაც პირობითად 8 საათია 10 საათი თუ 12 საათი სამუშაო გრაფიკი, რომლის შემდეგაც უბრალოდ მოდის და შეუძლია რომ დაისვენოს, ქალს დიასახლისის როლში უწევს 24/7-ზე ისეთი საქმის კეთება, რომელიც რაღაც მომენტში თითქოს არ ჩანს. თუმცა ყველა ქალმა იცის ის შინაგანად, დამერწმუნეთ, ყველა კაცმა იცის შინაგანად და ყველა კაცი დარწმუნებულია იმაში, რომ ქალი ძალიან დიდ საქმეს აკეთებს მისთვის და ეს არის ოჯახის მიხედვით. მე უბრალოდ რატომ დავიწყე ეს? სხვადასხვის ასევე მინდა საუბარი ისეთ სეგმენტზე, როგორიც არის ლიდერობა. გამორიცხულია ფული, იშოვო იმ შემთხვევაში, თუ შენ გაკლია ლიდერის უნარჩვევები. და მე მაქვს პროგრამა ლიდერობის საიდუმლო, სადაც უმრავლესობა მათგანი არის ქალბატონები, დაწყებული დიასახლისებიდან, დამთავრებული მსხვილი ბიზნესის ან ძალოვანი სტრუქტურის დეპარტამენტის უფროსობამდე, ხო? ყველა საფეხურზე მდგომი ქალბატონია სოციალურ საფეხურს გულის, ხო, რა თქმა უნდა. და ისინი აღმოჩნდნენ, თავიდან მე ყოველთვის ვამბობ, რომ ეს ადამიანები იყვნენ განსაკუთრებით ბრძენი ადამიანები, ვინც ჩემს პროგრამაში ვისთანაც მქონდა შეხება. მარტივად რო ვთქვა, იცით რა, ადამიანი, რომელიც აკეთებს განაცხადს, რომ მე მინდა ვიყო ლიდერი, თუნდაც კურსი არ მოიციოს, თუნდაც კურსი არ ჩაიწეროს და უბრალოდ განაცხადი გააკეთოს და გაიასროს და იმუშაოს ამ თვისებაზე, უკვე ის ადამიანი არის მზად იმისთვის, რომ საკუთარი რაღაც შექმნას, ხო? და ამ ყველა
საფეხურზე მდგომმა ადამიანმა გააკეთა თავისი მაქსიმუმი და პროგრამის ბოლოს მე უბრალოდ გარანტირებულად შემეცლო მეთქვა, რომ ყველა ის ქალბატონი იყო მზად იმისთვის, რომ გამხდარიყვნენ ფინანსურად დამოუკიდებლები. მაშინ, როდესაც ჩვენ ხდები ლიდერი, მაშინ, როდესაც ჩვენ გვაქვს თავდაჯერებულობა, ნებისყოფა, საკუთარი საზღვრების დაცვა და ყველა ის, რაც ჭირდება ლიდერს, დიპლომატია, მოლაპარაკება, ემოციური ინტელექტი, IQ ინტელექტი, ყველაფერი ეს ლიდერობის პროგრამაში ისწავლება. მაშინ, როდესაც ეს შენ გაქვს, მაშინ ფული შენთან, აი სადღაც აქ არის, ძალიან ახლოს. მაშინ უბრალოდ ჩვენ უნდა თქვა, გინდა გააკეთო საკუთარი ბიზნესი თუ არ გინდა. არ გინდა რაღაც პერიოდამდე, თორემ ფული, საკუთარი ფული, საკუთარი ფინანსური კეთილდღეობა და საკუთარი ფინანსური დამოუკიდებლობა შევთანხმდეთ, რომ ყველას უნდა. ასევე ძალიან კარგი ფრაზაა, მე არ მინდა გამომივიდეს თითქოს ბიზნესი უნდა შექმნათ იმიტომ რომ ქმარს აჯობოთ, ან თითქოს იმიტომ რომ ქმარმა არ დაგაყვედროთ რაღაც, ან იმიტომ რომ ქმარი არ დაღალოთ. არა, ჯანსაღ ცოლგმრულ ურთიერთობაში ეს არც ერთი არ არის. მე უბრალოდ ვიდეოს ეს ნაწილი მიუძღვენი იმ ადამიანებს, რომლებიც არიან წნეხის ქვეშ რაღაცნაირად, ან ემოციურ, ან ფსიქოლოგიურ, ან ფიზიკური წნეხის ქვეშ, ხო? და არსებობენ ასეთები. თუმცა არსებობს მეორე მხარე, სადაც თქვენს გვერდით არის ძლიერი, წარმატებული მამაკაცი და დამიჯერეთ ასეთ ძლიერ და წარმატებულ მამაკაცს, ათმაგად ჭირდება ძლიერი და წარმატებული ქალბატონი. ამბობენ, მამაკაცი არის თავი და ქალი არის კისერი. Tu sai che brondeba mamma e stavi წყვეც კისერი, ხო? დამეთანხმებით ალბათ და აქვე დავამატებ, რომ ქალი კისერის გარდა მხრებიც არის და ძლიერი და დასაყრდენი მხრები ჭირდება ყველა მამაკაც აბსოლუტურად. ორი ვარიანტია, ნახეთ. ორი ვარიანტია. ერთია ის, რომ თქვენ დაიღალეთ სხვაზე ფულის მოთხოვნით, იმიტომ რომ სამყარო არის მიღება გაცემის ბალანსზე თავიდან ბოლომდე დამოკიდებული. თუ პირობითად ვიღაც მე მაძლევს, ნორმალურია, ჯანსაღია, სწორია ის შემგანი თხოვს რაღაცას. ნახეთ, ერთი ეს არის. მეორე მომენტია, როდესაც სიყვარული მაქვს მე ჩემს მეორე ნახევართან და დიახ მე მინდა მას მივცე. ნახეთ, ორი ვარიანტია. ერთია, როდესაც მაძლევს რაღაც მატერიალურს და ამიტომ ვაკეთებ, და მეორეა, როდესაც არ მჭირდება, მაგრამ მაინც ვაკეთებ. მე მინდა ძალიან თქვენ მონიშნოთ საკუთარი თავები, მონიშნოთ საკუთარი ენერგია, მონიშნოთ საკუთარი შეგრძნებები, როდესაც აკეთებთ იმიტომ, რომ ბალში ხართ, და როდესაც აკეთებთ იმიტომ, რომ გიყვართ უპირობოდ. მიხვდით, ხო, ის თქმაც მინდა. ამ ორ შორის ძალიან დიდი სხვაობა და ხარისხი შენი მიღებული, შენი გაკეთებული საქმით, ასე ვთქვათ, მიღებული ენერგიის ხარისხი არის განსხვავებული ისე, როგორც სხვათა ხმელეთი. მე მინდა თქვენ თითოეულ ეს ვიდეო არ ეწყნება თემას, როგორ უნდა ვიშოვოთ ფული, იმიტომ რომ ქმარს ზევიდან შევხედოთ. არამც და არამც. როგორ უნდა ვიყო ფინანსურად დამოუკიდებელი, იმიტომ რომ მე ვისაც მინდა, რაც მინდა ის გავუკეთო და ეს არ იყოს რაღაცაზე დამოუკიდებელი. მე ძალიან მინდა თქვენ მიმიხვდეთ ჩემს გზავნილს, მთავარ გზავნილს, და დარწმუნებული ვარ თქვენ გაქვთ ისეთი შეგნება, რომ ამ ჩემს მონოლოგს, ასე ვთქვათ, ამ ჩემს ლექციას თქვენ სწორად გაიგებთ. მე ვთვლი, რომ საკმარისად მოგეცით მოტივაცია იმისთვის, რომ თქვენ მოგინდეთ დაიწყოთ ბიზნესი, თუმცა ასე მარტივი არ არის. ასე მარტივი არ არის, იმიტომ რომ ფული არის ერთადერთი ენერგია კაცთა მიერ შობილი, რაც ნიშნავს იმას, რომ დროთა განმავლობაში მიუხედავად იმის, რომ ის იშვა უმაღლესი ემოციებით, სიყვარულით, ენთუზიაზმით, მადლიერებით, სიხარულით, დროთა განმავლობაში ადამიანებმა ისევ
ისე შეცინეს, თუნდაც შური, თუნდაც ბოროტება, ბოლოს და ბოლოს ფულის გამოუმები იწყება, ხო? და როდიდან? ხო წარმოგიდგენიათ, ეს ყველაფერი ფულის სახებით როცა ხდება, როგორ ძინდება ფულადი ენერგია, ხო? და ეს ყველაფერი იწვევს რას? იწვევს იმას, რომ ფულის ენერგია დამძიმდა ადამიანებთან მისასვლელად. და თუ ახლა პირობითად თქვენ უკვე რაღაცნაირად ძალიან მოგინდათ, რომ ბიზნესი ქონდეთ, თუ თქვენ ახლა ძალიან მოგინდათ ის, რომ ასე ვთქვათ, თქვენ იყოთ ფინანსურ კეთილდღეობაში და შემდეგ უკვე დამოუკიდებლობაში, ხო? მაგრამ ნაბიჯს ვერ დგამთ, არ იყოთ თვითგვემაში. Ну დააკრინებთ საკუთარ თავს, იმიტომ რომ უკვე ჩემმა გამოცდილება მაჩვენა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი აქ ინდომებს, მაგრამ თელი სხეულში, აზროვნებაში, ემოციებში, ფსიქიკაში, თელი თქვენი ცხოვრების მანძილზე იძენთ იმდენ ტრავმას, იმდენ ბლოკს, რომ უბრალოდ დამოუკიდებლად, ასე მარტივად არ ხდება ამის განეიტრალება, ხო? ჩვენ თითოეული ჩვენგანი ვართ ძალიან ძლიერი ადამიანები, ძალიან ძლიერი ფსიქიკის, ძლიერი ნებისყოფის, მაგრამ არის რაღაც, რაც სადაც უნდა ჩაერიოს პროფესიონალი, ხო? მათ შორის დაწყებული იქედან, როგორიც არის შემსხვდელი რწმუნებულება ბიზნესის დაწყებასთან დაკავშირებით, ან მეორადი სარგებელი, აი მარტივად, ხო? ყველაზე მარტივი, ყველაზე რთული ამავდროულად, ყველაზე, როგორი იცით, რომელიც გავლენას ახდენს თქვენს ყოველდღიურ ქცევაზე, მაგრამ მარტივად აღმოსაჩენი, ხო? მაგალითად, მე არ ვიწყებ ბიზნესი, იმიტომ რომ არ მინდა პასუხისმგებლობა სხვადასხვა ადამიანებზე ავიღო. მე შინია ფულთან პასუხისმგებლობა, მე შინია დიდი ფულის შემოსვლა და ასე შემდეგ. არ მაქვს ბიზნესი, მაქვს ბევრი დრო. არ მაქვს ბიზნესი, არ მაქვს ვალდებულებები სხვა ადამიანების მიმართ, იმ ადამიანების, რომლებსაც ქვია თანამშრომლები, ხო? მანამ სანამ გაიაზრებთ რა ბედნიერებაა, როდესაც შენი ბიზნესი არა მხოლოდ შენ ხარ ფინანსურ კეთილდღეობაში, არამედ 3, 4, 5, 10, 50, 100, 500 ადამიანი კეთილდღეობაშია და მანამ სანამ მიხვდები, რომ დიახ, ეს არის ჩემი მისია. აი თურმე რა მინდოდა და ვერ მივხვდი. დიახ, ის არის მისია, რომ 500 ოჯახი კვებოს ჩემმა შექმნილმა, ხო? შექმნილი ვახცენე და არ მითხავს ყოველად. ქალის ენერგია არის შემოქმედებითი ენერგია. ბიზნესი ითხოვს რას? შემოქმედებას. ეს ნიშნავს იმას, რომ ქალი დიახ, ვინ ვინდა, ქალი ნამდვილად, ქალს ნამდვილად შეუძლია, რომ იყოს შემოქმედი. ქალს ნამდვილად შეუძლია, რომ შექმნას რაღაც დამოუკიდებლად, სადაც არა მხოლოდ თვითონ იქნება თავის ბატონ პატრონი, ფულში რა თქმა უნდა, არამედ სხვა ბევრ ადამიანს მიცემს ფინანსურ კეთილდღეობას. ასევე ქალი არის მზრუნველი, ქალი დედა და ქალი ბუნებით. ნახეთ, როგორ დედა, როგორც მზრუნველი. მე მინდა ასოციაციურად წაყვეთ ამას, ხო? მე მინდა არ იყოს ჩემი ლექცია კონტექსტიდან ამოგლეჯილი, არა, აი გადააბით ყველაფერი ერთმანეთს, ხო? და თუ ქალი არის მზრუნველი, ესე იგი მასში გენეტიკური კოდით არის ჩადებული ის, რომ იზრუნო სხვა ადამიანებზე. და როგორ ზრუნავს სხვა ადამიანებზე, არა ის, რომ შენ ერთჯერადად თევზი მიეცი, არა, არამედ შენ აძლევ ანკეს შენი დაწყებული ბიზნესით, შენი შექმნილი ბიზნესით ადამიანებს, რომლებსაც შეუძლია ყოველდღე თევზი დაიჭიროს. და თუ ქალი მოცემულობით არის ბედნიერი მაშინ, როდესაც ქმარს მოულის, შვილს მოულის, გამოკვებავს, ოჯახს მიალაგებს, ეს არის მხოლოდ ერთი პირველი საფეხურის, ასე ვთქვათ, ენერგიის მატარებელი ქალი. მაგრამ თუ ამის მასშტაბებს გავზრდით, ბევრი ქმარი და ბევრი შვილი და ბევრი ოჯახი არა, ხო? ანუ გადავიტანოთ ეს უკვე ბიზნესში. ესე იგი, ქალმა უნდა იზრუნოს ბევრ ადამიანზე და ქალს შეუძლია იზრუნოს ბევრ ადამიანზე იმის მიხედვით, თუ რამდენად ძლიერ ბიზნესს ის გააკეთებს. დამერწმუნეთ, მეგობრებო, დამერწმუნეთ, კაცები, კაცისთვის ბიზნესის კეთება არის მისი ძალის დემონსტრირება.
და ჩემი პატივისცემა მათ მაგარია ძალიან, მაგრამ ქალისთვის ბიზნესის კეთება არის, რაც შეიძლება ბევრ ადამიანს ემზრუნველობა. ქალი არის ძალიან ნაზი, ამავდროულად მზრუნველი, ამავდროულად გამჭრიახი, ამავდროულად ზომიერად ლიდერი, ამავდროულად დიპლომატი და ყველა ეს ერთიანობაში ქმნის იდეალურ ბიზნესის შემქმნელ ადამიანს. მე მინდა ძალიან დღევანდელი ჩემი ლექციის შემდეგ თქვენ მოინდომოთ, რომ შექმნათ თქვენი საკუთარი ბიზნესი და საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა თქვენთვის რა იქნება ეს მთავარია. ნახეთ, როგორ უნდა იპოვოთ თქვენი საქმე, ხო? აი, პირველი კითხვა, რასაც დაგიტოვებთ მე, მილიონი რომ გქონდეთ, მილიონი დოლარი რომ გქონდეთ, აი, რას გააკეთებდით? მაინც იმ საქმეს გააკეთებდით, რასაც ახლა მე შეხოთშორის ფინანსურ კოუჩინგში ძალიან ბევრი ქალბატონი შემხვდა, ისეთი, რომელსაც აქვს ყვავილების ბიზნესი. და მე ძალიან მახარებდა ის ფაქტი, როდესაც ვეკითხებოდი, რამგანა პირობა ეს ბიზნესი, მით უმეტეს რომ ეს არის სეზონური, მით უმეტეს ეს არის, ანუ ასე ვთქვათ, ძალიან ფაქი ზათმოსაპყრობი, ხო? რისკები დიდია. და ისინი ამბობდნენ, რომ მათი სულის სიხარულისთვის ისინი ამათ აკეთებდნენ. და ჩემი პატივისცემა ყველა იმ ადამიანს, ვინც საქმიანობს იმ საქმეში, სადაც პირველ რიგში მისი სული ხარობს, ხო? თქვენ უნდა იკითხოთ აუცილებლად, ფულის გამო არა, აი, მილიონობით დოლარი რომ გქონდეთ, მაინც იმ საქმეს გააკეთებდით? რის დაწყებაც გინდათ? ან შესაძლოა უკვე დაწყებული გაქვთ, ხო? იმისთვის, რომ თქვენ ცხოვრებაში იყოს წარმატება, იმისთვის, რომ თქვენ ცხოვრებაში ფული შემოვიდეს მარტივად, სწრაფად, უშურველად, აუცილებელია თქვენ იმსახურებოდეთ იმ საქმეს, რომელიც თქვენ სულს ახარებს. აქვე მინდა გითხრათ ის, რომ მე ვთქვი ის, რომ თუ თქვენ პირობითად ახლა მოგინდათ ძალიან ბიზნესის კეთება, მაგრამ რაღაც გაბრკოლებთ, არ მოგერიდოთ ჩარევა ადამიანის, რომელმაც იცის, როგორ უნდა გაგათავისუფლოთ ამ ბლოკებისგან. არ მოგერიდოთ პროგრამაში მონაწილეობის მიღება და ერთი არ მოგერიდოთ, მე ძალიან ბევრი ადამიანი ყავს პირადში და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ისინი მეუბნებ მაქვს, ასე ვთქვათ, საყოველთაო პროგრამა ფინანსური კეთილდღეობა, სადაც ადამიანები ეხლა ვასრულებს, სადაც 100 ადამიანზე ნამდე იღებს მონაწილეობა, შეიძლება მეტიც. მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომლებიც პირადში მწერენ და მეუბნებიან, რომ იცი რა, ჯგუფურად მე მერიდება და მოდი პირადში ვიმუშაოთ, ხო? ამ მორიდებას ამიტომ ვახსენებ, რომ მე ვიცი ადამიანები, რომლებიც მუშაობენ საკუთარ თავზე, რომლებიც მუშაობენ საკუთარ ბიზნესზე, თუმცა ასე არ გამოდიან საჯაროდ. აქვე მინდა გითხრათ, რომ ფულს არ უყვარს მორიდებულობა. ფულს არ უყვარს მალვა. ფულს არ უყვარს ჩუმჩუმად გაკეთებული საქმეები და გთხოვთ ძალიან მონიშნეთ ყველა ის ბლოკი, ყველა ის თვისება, რაც გაქვთ, რაც ფიქრობთ, რომ ხელს გიშლით. მონიშნეთ ყველა ეს თვისება და დაიწყეთ გააზრებულობით. იქნებ თქვენი გააზრებულობა არის საკმარისი იმისთვის, რომ ვთქვათ, დასვათ წერტილი იმ წარსულში, სადაც ვთქვათ, თქვენ არ იყავით შემოქმედი, არ ქმნილით ბიზნეს, ან ქმნილით და არ იყო იმ ხელა შემოსავალი და გადააბიჯოთ უფრო სხვა საფეხურებს, ხო? თუ გააზრებულობა არ გეყოთ, ეს იმის მიხედვით არის, ნახეთ, რამდენად დიდი ტრავმა გაქვთ თქვენ მიღებული, ან თქვენს წინაპრებს, მშობლებს, რამდენად კარმული ვალით ხართ, როგორი კარმული ვალით ხართ მოსული. ყველაფერ ამაზე უკვე უშუალოდ ფინანსური კოუჩი ან ბიზნეს კოუჩი მუშაობს, ან ის პროგრამები არსებობს. ფინანსური კეთილდღეობის პროგრამა არსებობს, ბიზნეს კეთილდღეობის პროგრამა და რაღაც გააკეთეთ დაწყებული გააზრებულობიდან დამთავრებული ინდივიდუალურ მენტორინგამდე, იმისთვის, რომ თქვენი მისია შეასრულოთ ამ ქვეყნად მოსვლის და დამიჯერეთ, თქვენი მისია არ არის მხოლოდ თქვენი ოჯახის მოვლა პატრონობა, თუმცა ამისთვისაც მიიღეთ პატივისცემა ჩემგან. მე ზუსტად ვიცი ეს, როგორი თითქოს და დაუფასებელი
შეუმჩნეველი და გამოულეველი საქმეა. ბიზნესად ვიცი ეს რას ნიშნავს, რა ძალისხმევას თქვენი მხრიდან, მაგრამ მინდა თქვენი შესაძლებლობები დაინახოთ უფრო მეტად. მინდა ირწმუნოთ საკუთარი თავის და რაც მთავარია. ნახეთ, მინდა თქვენ დაინახოთ საკუთარ თავში ის შესაძლებლობები, რომელიც 1-2-3 ადამიანს ან ოჯახს კი არა, ათობით და ასობით ოჯახს გააბედნიერებს. მე ზუსტად ვიცი, ქალური ენერგია არის იმისთვის, რომ იხაროს სხვა ადამიანების ბედნიერებით. როგორ მოახერხებ სხვა ადამიანის ბედნიერებას? პირველ რიგში იწყება საკუთარი ბედნიერება, საკუთარი სიმშვიდე, საკუთარი ფინანსური დამოუკიდებლობა და შემდეგ უკვე შენი ჭურჭელი ამ ყველაფრით ავსებული გადადის შენი ჭურჭლიდან სხვა დანარჩენ ადამიანებს. მე გისურვებ წარმატებებს, ულევ სიხარულს თქვენ ცხოვრებაში და ფინანსურ დამოუკიდებლობას. ვისურვებ თქვენი ფინანსური დამოუკიდებლობით ბევრი ოჯახი ბევრმა ოჯახმა გაიხაროს.